Yeah.
გააჩნია ჩემი სისხლი ხორცი ხა? ნამეტად დაჟირებაში ვიყობებ ხარა. ამ ქალიშვილებისა და გასაჭირი უფრო მემარდება. ოჯახზე რა ნახავ სამი დაუსი ქალიშვილი რომ არ ახალდეს გასათვლა და ხომლერი ასადა. ასადა მართა ჩემო. რაღაცა უბედურება გული შემოცვალა ახლანდელ მომაწონებს. ოღონდ იქნებიან ოჯახებს. გოგოები ვიყრიან სასწაცდება და გვიბედებიან. ამას წინ არ მაშვით მაინც მოაბარებდა კაცის საქმეს. ახლა იმათაც მინარების თავი აღარ კიდები ხელს. ვერსაფერი გამოსაჭინა და ვიდან წაიდო ოდიღაიყიან თავს. სხვა გზა აღარ რჩება გასათხოვარის პატრონს. ისე შედი თონა გამოძებნო საიდანაც. სასიცო. შინაღადა გიმაშ. ამ ერთი მაინც გავათხო, მარა რამადრია თამის თანანათხოვებას. შეკენ შემოუხვი ეგეთ წოდადებს უნდა. შეც კადახანი არ უნდა. კარგი იქნია, დარისპა, კარგი იქნია. ბედია, დარისპა, ჩემო, ბედია. ყოველთვის ბედი მუშაობს. სანა თავის ბედს არ შეეყრება, არაფერი არ იქნება. შიდა როცილო თანან თავისით მიაგნებს ეშილიტეთ განმეტ და დამიუშვა. დამახინჯებულზე დაგლახავ ზრუნ შეფასადო. ჰე, დიაღამოკია, კიდე იწუნა. ასეთ კარგი გულეს ვინდი იწონერ, დარისპა, რას ახოვ შეგაცო. ყოველთვის მოიწონებ. მოიწონებენ კი ასისხლი გამიშვება და მართა ჩემო სისხლი გამიშვება. არ ძალიან ძილი მაშჩეშნე. აი გოშო, სხვას რომ დინახა, თამამად იყავს მა, მოიღე. ენა მიცელში ჩაგიარება. შენც არ მომდე მართა ჩემო ვერასფერი შევასმე. ვინმე გარეშე ფალს რომ მოკრას, ქეს დაუდია, ქეს დაუდია, ქეს დაუდია. დაძლევა თქვენი მას ვაყენებ ზეზე. ისი დიკოსება, ერთად მინდა რომ ვერასფერით ვერ ააგრე ზეზე. ახლა საჩინო მოთხილე ლაქლაქს მოყვებია, ზედა შენი ძალიც დაიქცეს. ყურთას მინა დაგულიათ მართა ჩემო. კი, მამიდა, თამამად უნდა იყოს ყოველსთან. ხმაც უნდა იმეიღო, დერაპარაკო კიდე, ყმაწვენო თუ სად მოშეხდა და გოსრიალ გამოსრიალო თვალწი. უფრო მალე გათხოვდები, მაგრამ რაც უნდა მეკითხო. სხვაგვარი ცოცხლე მართა ჩემო, ერთო მარჯვე თალები დარჩები და ხელსაქნარი. მე შეგეძვი არიცი რა, ნარე მარჯვა. პირუტვის მოვლა, პირველის მოშენება. რამდენი თაკა დამიყვავდა წლებს ბოშო? წლებს 200 გამოტეხა, მაგრამ ჭიმა გამიშვიდა. აბა, აბა, ერთო დაგაზარე და ჭიმა მართა ჩემო. ფარაფერი აკაცობა, ისეთ უფრო მეც მოაშენე. არ მინდა შენ გინახალე თათანძნაბა, სამი წელი ჩერდგავენ ბიოლოგი ამას, პარკოს მომახავდი, მაგრამ ჩაუვიზიო. გურია, მამა, გურია. დიახ, დიახ.
ქართულია, ისე აყრიალებენ ქართულია იქლამი შევდათ, რომელი ქალაქის მეწყავი მოახერხებს ასე. კარგია ჩემო ბატონო. დიდი ღვთის ღვაწლია ქალიშვილი ოჯახში. ქვენამდელი ქალიშვილი ხავ ბატონო პელაგია. სამი. და ქვენამდელი ხავ მე ამიანა თოთხი, მარა გათხოვება მეძნელება. ჭირის ბატონო ერთო. არა, მენალე და ამის თანაკაი ოჯახი ნამყოფი, კარგად შენახული. თუმცა ხელი ოჯახში და ჩავაგდეთ სოდა, ამიტომ არ ჩქარი. არა, ხოვნელები იცოცხლი, ბევრი დაგი. კარგია ჩემო ბატონო, მაინდა მეუბედური. მოგახსენებათ, გაახარებული კაცის დანახვაზე და მდიდარი სამ გაჭირებულს გული გაეხსნება. მოიმე. მოდი, მავიდა, იგი არა ნაგებენი სიბოშა. Thank you.
ჩემი ვიდა. კი, გამარჯობა გაზრდილე. აი ბეჭა, რა მეგობრობა ქონდა ერთ დროს. უერთმანეთაც უცად არ დავბერავდი. სულს, აბა, აბა. ეი, გუბედური ეგა, კიდე უფრო ბედნიერი იქნებოდა. აი, უფროსი ვაჟი რომ დაენახა. ხელებში ჩაეგუებინა, მაგრამ არა სიძა. ძალიან ძუს, ძალიან, ძალიან. სუსტი ქალი გამოადგა ძალი შვილის ნობაში. მის ადგილზე მე სულაც არ ვიდარდი ბატონო ონისი. ერთ არაფერს მეორეს ეყოლება აგენ, ჩემ სიკოს არ შეეძინება. ზიქიან ქართით თავს არ მოატყუებინებს. სიკო შეხვდება სადმე ლამას, კოხტა ქაჩუსა. თავათაც გულს გეიხარებს, მის შეფიდა დედასაც გაახარებს. არა სიკო ჩემო? კი ბატონო, კი. მამა შეიძლებაინაც შეიძლება მოკარდეს. ჩემო მართა. ეკაია მაგრამ ძიტები მაინც არა დასაგარი მაწვილებისა. აი შენ გაგიხარ. ჩვენ ძალებრად ვირჩებით ბატონო ონისიმე. ახლა ნელი ყვაწვდები კიდე მოწონებას უყურებენ მარტო. მოწონებით იცი ასაგის და არა ოსიკო ჩემო. კი ბატონო. ლამაზი, ძინჯი, გაგებული, საოჯახოდ გამოსადეგი ქალი. ახლა ნელი ყვაწვდები არ დაკარგავს ასეთ ქალს ბატონო ონისიმე. აი ჩემს გალს რომ ზიფი არ მოხოლოდა გუბედუს მაგას. რა შემოუშვები სახში ხმაწვილმა. თავი უნდა დაიფასოს თავი ფარა. ხო მინდა? სოლი შეგენაც მეძებდა. ის სოლი სოლი. ან დააფასებს ან არა იგი. ო! ბაცალე. ბატონო დაიფასე. ჩემი თეთრი ვინო რომ
მახსენდება. გული ხელში მებჯინება და თვალებიდან ანაპირწყლებს აკვდი. შილო კაროჟნა წყალი მიდადის. ასე რომ იყურებენ, თქვენ თუ მომიკვდებით, ისეთი პირები ვსტუმრობენ, რომ ზოგიერთ თავადიშვილს არ იკაცებენ. ჩემს ოჯახში კი მოუხარია. ვიტყვანების იმაში რა, თუ უცხოთა განათლებულებს ჩემი ცოლის. დიდი განძია, ჩმოდარისგან კაი ოჯახი, დიდი განძი. მისლას, მოსლას, დიდი ამბავი სჭირდება. მარა, ვისაც არაფერია, ის უფრო თავისუფლადაა. მაგრამ ჩვენ ხშირა ამაზე უარესიც გვემართება ხოლმე. უნდა დავუწყოთ. ქალიშვილი რამდენი ყავს, ბატონო მისი? სამ. კარგია, სანამ კარგ ხმაწილს არ იპოვნის, არც გონიერი გასათხოვარი და არც კარგი მშობელი დასაკვირველია, არაფერს არც შვებს. მე ვიცოცხლეთ, მთხოვნელები ბევრი დავდია, მაგრამ სანამ არ შეხედავ კარგს, რაზე დავარდო ჩემი მასიამოვნებელი ქალი ოჯახიდან? კაია, მაგრამ ყრია ნაგერ სახლში. აქ ასე თავიდის გადადებული მზითვები ყველას თავთავს. პირველი მაგერა, რომელსაც მოიწონენ და ამოიჩვენენ იმას გავატან, თუ არადა იყვნენ სახლში. ჩავასმე, ვაჯმე, ფეხში შველა არ გავატარეთ, მაგოხრებს მაგათ და... ოი, უკაცრავად, გატონებო, ასე მიგატოვეთ. ასე ატოლე, თქვენ შეგოჩო მახლადელი ხმაწონები მოხუც ეკუტოდეს, როზე შემფარავის მოყვანობით. უი, კიდევ კარგი როსტი მარჯვენა ხელი მყავს, ხოლა რა მეშვედებოდა ახლა მე? უი, შემომართა მე და ძალის პანმა ძილი გუბობოკანო ახლეთ. უი, გარდაქართოთ, მაგას გაღაჭებია. კალუნა ბოშო, რა ვაკავშირებ ხარ, დასტრიალ ჟილეტურად მიეხარე ამიტომ. რა დამიწუხებ, ძალის პან. რა შეწუხებაა, მე შეგეტყვი, არ ემარჯება მაგისტანი. იქავი, მამიდა, ხავს აგე რა მიწი ჩემი ნაცდილი. ეს მაძველი ცოლსათხოვი უნდა იყოს ბატონ, ისე გამოიყურება. არ მეცოდე შეცან მოკვდა. კი, ასე უნდა იყოს. უნდა მომეხმარო შეიძინაც. რაში? არიშნა უნდა შეეცა. ბიძამისი დიდად პატივის მხმელია. შენ რა შენი სიტყვა მიჩენა. ახლავე უნდა გადაიწყო. დარესვან ასე რავადავედობაში გას ჯერბექსა შემოვდგავ სახლში. ახლავე უნდა მომეგვარი, მე სადმავზი მაგას ბარემ ახლებს და ყველაფერს ახლავე მომარვარე. დარესვან რომ დამკლა არ შემიძლია ახლა მაგაზე დაბარება. უკაცრავად შეძუხები. შენ მაინც მოგძანდი? იმათი საიდუმლო ნიკ.
მის გადაცვალების გიორგას ყანწია. ჩვენ სოლომები სოლომებმა აჩუქა ისე უვლიდა საცოდავი, ისე უვლიდა. ხოდა მისი ხსოვნა მოგონება გამისრი ბატონო, მინდა რომ ხვევსა. ხოდა და ვიცი ახლა თუ დამინეთ ბატა მადლობელი დარჩებით. დაისხი ბატონებო, ხომ უნდა დაიოს თქვენ? ხო, მინდა მისი ხსოვნა მოგონება იყოს.
ამერიკის დამეკვირდა. ბოლკა ნამიდა შეგენაცვალება. ნეტარ ერთ შეხედულა ჩამოსულები. Медиа, он хорошо, да?
이거 좀 어쩌기지? 여기 또 막 보이지 않고. 자, 말하면 어디 있으면 그래! 난 제가 말하면 이상해서 최고 시골 다니 슈리 거리야. 다니 슈리 거리야! 최고 말타, 미치 흘라칸. 아이 방세 배우 분의 보디. 안고 분의 비다, 남고 분의 비다. 로메리 미하이 참오이 치. 어라. 아세트 아이고 분 사드나. 맞아. 나 신경 가면 미치겠다. 아무리 줄어. 아무리 줄어. 아무리 줄어. 아무리 줄어. 아라. 감이 대다세 가우베도 칼이야. 마마 아무 배도 스모크 다 받지 아삭시 우이 허가 제모마 아라 쉐가 이가소 에소 헤리 비자 에스 다사미 체벨리 제미 텔리스 토 트레 제모 게우노스 쉐 아라 호쉐 게즈로 모술이 가위 게트바 아이 모메조나 고고알 아위치 아위치 아라 오자히야 아위치 איך למה? מוק למה? תדע, עייק, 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 Я тут ходка-ходка, сколько тебе я встречаю? Икадера, мисс! Шеня хаадина, кальбатона, вешен!
ადრო ჩანობა რომელიც ჩაც შეხვდი იმ სულ წაწვეთ. მარა, ვარ თუ არც გაეჩინოს მეს თქვენი ბედი და იმარი? ვაი თუ კენდება თყაფარ და გაჩენილები. შეიძლება შეიძლება გამომშვიდო. ოი, მაგარი ბელაგიას გამომშვიდო. ხო, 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 ბელაგია, დაიწყეს და გამომშვიდო. ჩემი ნამაზი გოგოს ქორწილში დამდებთ პატრის და თქვენც მოგძანებით გამინახეთ თქვენი წერით ოჯახს. პატრის ცება კი ჩემს კისერზე იყოს, რომ თუ ამას ბედი გამოუჩნდა. არა, კი გათხოვდებიან ერთი ძნეორი ძმარა. ჩემი შვილი რომ პირველი გათხოვდები რა გალაპარაკებდი მაგას. ჩემ ქორწილში მომგძანე ჩემოდარეთ საკი. ეს ჩვენი ქალიშვილები ხომ ყველაფერში ერთნაირები არიან. საქმე ტანი რა ვიყველა ხილი მარა ჩემი შვილი ჯო კარგი კარგი შეგაწუხეთ მეტის ლაპარაკით კარგად გძანდებოდეთ კარგით კარგად მე თქვენ კეთილად დააბოროვე ჩვენი გზავნა.